როგორ მიმდინარეობს პოლიტიკური პარტიების წინა საარჩევნო კამპანია? საარჩევნო სიტუაციის გასაცნობად საქართველოს შეუთო საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია ჩამოვიდა. ასამბლეის ახლადარჩეული პრეზიდენტი რიკარდო მილიორი უკვე შეხვდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს. ცესკოლანკის სტუმარმა საარჩევნო სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიაში გადაინაცვლა. საუბრის თემა ამომრჩეველთა ის მონაცემებია, რომლებიც მამუკა კაციტაძის კომისიამ პროგრამა კარდაკარის შემდეგ გამოაქვეყნა. თბილისში ჩამოსულ დელეგაციაში ასევე შედიან ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტი და გენერალური მდივანი. ვიზიტის დროს იგეგმება შეხვედრები პრეზიდენტთან, პოლიტიკური პარტიების წევრებთან, დიპლომატებთან და არასამთავრობო სექტორთან.